ნატალი ფუტკაძე 11 წლის მე ვსწავლობ მერვე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა და ფრენბურთის თამაში. 4 წელია დავდივარ სტუდიან და მატჩში. ჩემი ხატვის მასწავლებელია ღენგელია კასპირაშვილი. ლია კასპირაშვილი ძალიან კარგი მასწავლებელი და ძალიან მიყვარს. ადვილად ხსნის ყველა დავალებას და გვეხმარება. უფრო ხშირად ვხატავ ფანქრით. ჩემი საყვარელი ფერია შავი და ესე ვარდის ფერფერი არ მიყვარს. ადვილი არის პორტრეტების დახატვა. ძნელია პეიზაჟების დახატვა. უფრო ხშირად ვხატავ ანიმე პერსონაჟებს. სტუდიაში პორტრეტების, პეიზაჟების და ყველაფერის დახატვას გასწავლი. ჩემს ნახატებში ერთი ნახატი განსაკუთრებით მოწონს. ერთი პორტრეტია ანიმეში. რონონოა ზორო. ეს არის One Piece-ის ანიმეთა. 3 წლის უკან მქონდა ერთხელ გამოფენა. ძალიან მინდა მქონდეს ჩემი პერსონალური გამოფენა. ახლა მე მექნება 50-მდე ნახატი და ჩემს ნახატებს ვაგროვებ. ხატვაში ჩემი გეგმა არის კიდევ ისწავლო 10 წელი. საშუალოდ ვხატავ ერთ ნახატს 2 საათში. თუ ნახატი კარგი არ გამოვიდა, ვიღაცას ჩვენ. თუ კარგი გამოვიდა, სახლში კიდე კედელს. ასევე ძალიან მიყვარს ფრენბურთი და დავდივარ ფრენბურთის წრეში. ფრენბურთზე იმიტომ შევედი, რომ ან მე ვნახე და ძალიან მოეწონა ფრენბურთი. და ერთი თვეა დავდივარ ძალიან მოწონს. ჩემი ჰობი არის ცეკვა და დავდივარ ქართულ ცეკვებს. ცეკვიდან იმიტომ გამოვიდი, რომ ხატვაზე მინდა და შესვლა. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარა. წიგნების კითხვა არ მიყვარს, მანგებს კითხულობ. ჩემი საყვარელი წიგნია პეპი გრძელი წინდა. სკოლა კლასელების გამო მომწონს. ჩემი საყვარელი საგნებია ხელოვნება და სპორტი. საყვარელი მასწავლებელია მარი დოლიძე. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი ხელოვნების მასწავლე. პროფესიით მინდა გავხდე ფრენბურთელი და მინდა ვითამაშო საქართველოს ნაკრებში. მე რომ დირექტორი იყო, სკოლას კარგად გავარემონტებდი, ასვენებს დროს გავზრდიდი და ფიზკულტურის გაკვეთებს დავამატებდი. ახლა ვარ 11 წლის და მინდა რომ ვიყო 12 წლის. სახლში ცხოვრობ მე, ჩემი ძმა, დედა, მამა, ბებია, მეორე ბებია და ბაბა. მამა ჩემი არის მშრომელი და მხიარო. დედი კი არის მოსიყვარულე, კეთილი და ტკბილი. მე ვარ ლამაზი, მოწყვეტილი და ჭკვიანი. ყავს ერთი ძმა და მინდა მყავდეს ეკიდო ერთი ძმა. ჩემი აზრით მე გავხდები 24 წლის. და შილეს დავაქვე ნიკას და უცხოს. ცოტოსნურჯი ხი რომ მქონდეს, გავაჩენდი ანიმე პორტალს. ბევრი ფული რომ მქონდეს, წავიდოდი ტოკიოში. იმიტომ რომ ძალიან მომწონს ძალიან ლამაზია და გემრიელ საჭმელი. ჩემი საყვარელი საჭმელია ფრინკალი. თვითონ ვარ ზამათი დიასახლში. სახლში საქმის გაკეთება მეზარი. სამაგიეროდ ძალმესარება საწმელების გაკეთება. ყოველებიდან მე ვგავარ გვირილას. ჩემი სიზუნდების 100% ეხება ანიმეს. წინა მონაწილემ დამშვა კითხვა, რაზე დავწერდი წიგნს. მე რომ წერალი ვიყო, დავწერდი ახალ ანიმეს. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი ანიმე გიყვარს? ჩემს თავს ვუსურებ ანიმეს სიყვარულს და სწავლს. საქართველო ამიტომ მიყვარს, რომ ძალიან კარგი ქვეყანაა და ჩემი სამშობლო. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თავის არხი.